ექიმა ჯულიან დე სილვამ, რომელიც ლონდონის კოსმეტიკური და პლასტიკური ქირურგიის ცენტრში მუშაობს, ბრიტანეთის სამეფო ოჯახის ახალგაზრდა წარმომადგენლებს ქეით მიდლტონსა და მეგან მარკლ შორის უფრო მეტად ლამაზი გამოავლინა. უპირატესობა მან მარკლის მიანიჭა. შეფასებისას ექიმა ოქროს კვეთის პრინციპი გამოიყენა, მათემატიკური ფორმულა და ჰარმონიული გაყოფა, რომელიც სილამაზის საზომად ჯერ კიდევ ძველ საბერძნეთში გამოიყენებოდა. ჯულიან დე სილვას დასკვნით, პრინც ჰარის საცოლე იდეალურ პროპორციებთან უფრო ახლოს არის, მას მცირედით ჩამორჩება მიდლტონი. მეგანი და ქეითი სხვა პრინცესებისგან ნამდვილად განსხვავებულები არიან. მეგანს თითქმის იდეალური ცხვირი და ნიკაპი აქვს, ლამაზი სიმეტრია კი მას იდეალურ პროპორციებთან აახლოებს, მიიჩნევს ექიმი. 43 წლის პენელოპა კრუსი და 49 წლის ხავიერ ბარდემი კრიმინალური დრამა ესკობარის ესპანურ პრემიერას დაესწრნენ, სადაც მთავარი როლები შეასრულეს. ლამაზმანმა პრემიერისთვის ვერსაჩეს იმიჯი შეარჩია, ტყავის ქურთუკი და მოკლე ქვედა ბოლო. აღნიშნული სტილი მან მაღალყელიანი ფეხსაცმლით დაასრულა. ფილმში კრუსი კოლუმბიელი ჟურნალისტის ვირხინიო ვალიეხოს როლს ასრულებს, რომელსაც ნარკობარონი პაბლო ესკობარი შეუყვარდება. ერთ-ერთ ინტერვიუში მან აღიარა, რომ გადაღებები არც ისე მარტივად მიმდინარეობდა. მოდელი ქეით აპტონი თეთრეულის იტალიური ბრენდის იამამაის 2018 წლის გაზაფხულის კოლექციის რეკლამაში გამოჩნდა. 25 წლის ლამაზმანმა ჯამპაოლო სგურას ობიექტივში იპოზიორა და ულამაზეს თეთრეულთან ერთად მიმზიდველ სხეულსაც გაუსვა ხაზი. შეგახსენებთ, რომ გასული წლის ნოემბერში აპტონი ცოლად ჯასტინ ვერლანდერს გაყვა.